Ulan tadına daha kalk. Amin. Hiç böyle. Bırak içeri şaşırı. Gamzo içeri koş. Gazur için koşla. Gazur için koş. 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 Gazur ენერგიული ვიქნები. იმდენმა ადამიანმა მითხრა რომ ყოჩაღ ნიმცა, რომ გადაღლახე შიშები, ჩვენ გვეხმარები ამ საქმეშიო. მე ჩემი 22000 YouTube გამომწერის გამო უკან არ დავიხევ. ვიქნები დღეს ვაშკაცი. გიო. გიო, მიესალმე ხალხს. გამარჯობა. ნახე მოდი ნინოც რა განახო. აი აქ ეხა დიდი შანსია რომ ამოასუფთაო. ხო. იყოს მგვიმე. ესა მიდი. ხოტი უნდა დავკიდე. დავაი. შე როგორ გონია? ღამურები არის შეგნით? კი, არ ამგონია, არა. გიო, ამას ჩასულები ხარ? სადამდე ჩადის? 15-მდე იყო და ფოვიდ გასახსნელია. შეიძლება რომ გაძლება იყოს. იყოს ხო? აჰა. ამ ნახოთ. ჩავიდეთ? აა სიგმი არ აქვს. უბრალოდ კონტალახი არის და როგორც გინდა. აი ეს ნიხტიბარს არის ხავს. არ არის ღრმა. ექსპერტი და ლინზა არის ბინძური. ბინძურია ლინზა. ორიანი. ორიანი და ჯეკი. შენ რო გვიწერხო მე ნიშნებს კაია? ხა. წამოსulis ამბავში აუცილებელი არის კიდი რა, იმიტომ რომ ეხლა კი აქ აი ამდი, მაგრამ ხანდახან ისეთი ნისლი შემოვიდეს, უცებ შეიძლება რომ საერთოდ დაკარგოთ გზა და კონტაქტი. აი და კიდევ სამელოზე შეიძლებაც რომ მე როგორც მაცვია დაფარულად, ცხელი სრულიად დაფარ. დაფაროთ, იმიტომ შეიძლება ცხელოდეს, მაგრამ ყველაფერი იკაწრება. ნახევარზე მეტი არის ეს ბალახი, ჯინჭარი, რა ვიცი, ყველა ეკრები და ჯინჭარი. დაკაწრული წავედი და ეხლა მომზადებული წამოვედი რა. აღარ მივიღო ზარალი. მოგე დაზარალებული ყოფილა და არ ვიცოდი. რაც თავარია, უფრო დეტალებში მე გამოქვაბულთან სადაც მივდივართ ღვიმესთან. იქ ვიგლაპარაკებს გიო რა მოყვება რა და როგორ იყო, იმიტომ რომ ინუცამ კი არ იცის, მაგრამ რეალურად ვარ უნიკალურ ღვიმეში შესასვლელები რა, ანუ ეს ადგილი არის სოფლიოში აი ეს მონიშნულია რა, წკაპ. ეხო. რო აუ პარო ჩარმაც ლაპარაკს რა. იქ შენი შემოვიდა ჩვენ. სპაიდერმენ მოდი. ვაფშე სპაიდერვუმენ, მაგრამ ეზაზე მენი იყავ. ოჩახ ნინუც. ოჩახ. ოჩახ მარიშკა, მოდი ყველა მოვკვდეთ ერთად. რა კარგია? კარგი დღეა იმისთვის რომ დავიხოცოთ. ხას აქ მოდი ნინო, ჩვენც უნდა იცოდე მაინც ღვთის ქალი ხარ. ესეთი რაღაცა რა. კაი, კეთილი ღვთის ქალი ვარ. ანუ ადამიანი შეიძლება აი წელიწადში ორჯერ ნახო, აი ხა შევხვდებით იმას ორჯერ. ხო? მეორედ ხედავთ რეალურად, ხო? ანუ შენ. მაგრამ იმდენად გონია რომ 100 წელი აი. არა, გონია და დრამები კი არა, აი უყურე ისეთი კომუნიკაცია და ისეთი კავშირი ყალიბდება, რომ ამ კაცის იმედი გექნება მთელი ცხოვრება. ეგ მართალია. იქთი, ანუ აი მე და გიო, ხო? მარტო ხვდებით აი ესეთ ადგილებში რა. დედასწიც არ არასოდეს. სადაც სიცოცხლე უნდა ანდო რეალურად. და მე არის რომ აი უკვე ძმა არის რა ფაქტიურად. ანუ ის აღარ არის აი რაღაცა ურთიერთობების რაღაცა ფილტრები და რაღაცეები რა. იქთი. არა, ფილტრები მაინც უნდა იყოს. ხო, მაგრამ აი ეს ისეთი ადგილია, სადაც ადამიანი აჩენს თავის თავს რა. საპერფორმანსის ლაპარაკი. ა ტუალეტში? გინდა? არა. აბა რა შუაში იყო ხო ტუალეტი? იმით რომ კიდე მაგაზე ლაპარაკობ. Ну, აქტუალური თემა, ეხა გამქვაბულში ფიცი რომ მოვიდეს რა უნდა ხო? არ მაინტერესებს. არ გაგიგო. არ შეიძლება. არ გიგონია. მე არ მაი ბაშ მოკვდა ნერვიულობით. ხო, ну, აი გინდა ბიოლოგიური მოთხოვნილება. არა, გინდა. აი, ეს გამქვაბული. ლაპარაკო ბიოლოგიური მოთხოვნილებებზე. ჩვენ აქ ლაპარაკობთ ბუნებაზე. ხო, აი გინდა რაღაცა ხნა.
რა უნდა ახლა? ცალკე პლეილისტი უნდა გავაკეთოთ. ნიკას აზრები, მომსმას აღავინებით. არა, ეგ ძალიან ისეთი, არა, ვარ მოწოლი. კი, რა თქმა უნდა. რაჭაში მეორეჯერ ვარ უკვე უთხაში. ეს საკამათო თემა ხარ რაჭაში ხარ თუ იქ რა ქვია? არ არის ეს რაჭა. ვინც ეს რაჭის კატეხი? იო. ნახე. არა. აა, ვაიმე. იმის წყალი თოვლის ნადნობი ყველაფერი ჩადის ამით ქვემოთ. წყალი დროდება და აქედან მე მარაგდება მდინარეები. ძმუი სადაც იყავით, ეგეც აქედან გასული წყლით არის, ხო? ხედავს რა წამოგიყვანე? მადლობა, თქვი რომ მე გამოვჭდი შენს ცხოვრებაში და მარიშკას. მოგეცა შანსი რომ წავალო. ასე ვიტყვი გულოსი. და ისეთ ადგილას წამოვიდი. დიდი დაქცე ერთი ადამიანი. იმას არ ვაკადრებ. იმას ის ჩვენ გაგვიმართლა რო ყავს. თამუნა ჩვენ გაგვიმართლა რო ყავს. გადა ჩვენ ღვიმესა მოვედით. სუშენია. მურადის ღვიმესა. აი, მურადის ღვიმეც. აი, ეს არის შესასვლელი. შესასვლელი პატარა. ერთი შეხედვით, მაგრამ მე ნახავთ. დამელოდები. დაგელოდო სამნა წავიდე. გელოდები ნინო. არაფერი არ ქნა მან. ჰა? ო. იკრუშუკი არა. განათავები არის. დაგვე რა. შუქი არის, ნინო, შეყვანილია. აკარჩევი. ჰა? აკარჩევი. რას არ შეხო, წამოდი, იგაც. არ გითქვია რომ ესეთია. აბა რა გინდა? მე შედარებით უფრო პატარა მეკონა. პატარა რას ქვია? ნუ რა ვიცი, ეს ძალიან დიდია და ძალიან ბნელა. ნუ განათებებს შეეჩვევი და იცი რა ლამაზია, ვაფშე სხვა სამყარო. ჰა, ლამაზი. ანათებ. ვიდეო ანათებს. ნინოც ანათებს მურადის მღვიმეს. ტელეფონით. ამბავი რაში არის? თბილად უნდა ჩავიცვა, იმიტომ რომ ღვიმეში არ მიფიქრია მაგაზე, რომ გაცილებით მეტი სიცივე იქნება ვიდრე გარეთ. აა და ჩემი რჩევები ეგ არა. რავი რა, აი რა მოვედკაი. არ მაქვს ჯერ სტრესი და მარიშკა მაწუება რომ ვიყო დასტრესილი და ჯერ არ მაქვს და კაცმარტით რატო არ ესეთი არხეინი? არ ვიცი რატო არ ესეთი არხეინი. გიო, გეხოწები, რაც მინდა რომ თქვა რომ ეს ღვიმე უცებ რა დროზე ვაგვიანებ დაღამდე. ეს ღვიმე სწორედ ბიჭებმა აღმოაჩინეს. ღვიმე. ღვიმე, ღვიმე. დიაღ. დიაღ. ეს ღვიმე აღმოაჩინა სწორედ ბატონმა გიორგი. და დაარქვა, ხო, ნუ არა მარტო გიორგი, და დაარქვა მურადის ღვიმე. ამბავი აზრზე არ არის რა. რა ზე არა ვარ, მომიყვა შენ რო სადღაც დადიოდი, ვილაპარაკე. გამოგჩა იქ რაღაც დეტალები. აი ახლა მოყვება. ხო მოყვება. კაი, მოყევი გიო. უცე. აა, მურადის ღვიმე 11 დარბაზი. ანუ მთლიანად ღვიმე ჩვენ არ აღმოგვიჩენია. ნაწილი მანამდეც იცოდნენ, ცნობილი იყო. აა, გადასასვლელი ვიპოვეთ შემდეგ დარბაზში და
იმ დარბაზში არის ყველაზე საინტერესო ნაღვენთი ფორმები რაც არის. აუ, კიდევ რაღაცა მინდა თქვა, რომ შენ თავიდან თქვი, რომ ეხ თქვენ ერთმანეთს ლაპარაკობდით, რომ თავიდან კრისტალები იყო და იქიდან გამომდინარე, რომ მე ბერმა ხალხმა გაიგო ამ ღვიმის შესახებ, ბევრი მოდიოდა ადამიანებს, რომელსაც ნაკლებად ესმის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ გარემოს უნდა მოუფრთხილდა და ეს კრისტალები დღეს უკვე არა. და რა ვიცი, 1000 წლეული ჭირდება ამას, რომ ჩამოყალიბდეს. ეს უეჭოლ კრისტალებს რო იძახის, წარმოუდგენი რაღაცა ბრილიანტები და მოკლედ ეს მღვიმე მურადმა აღმოაჩინა, მაგიტომ ქვია მურადის მღვიმე, ადგილობრივი ტიპი არის. აი აქამდე ხო წყალთან შემოდი. წყემსი იყო მურადი. მურადი მოგვიყვანა მღვიმემდე. ხო, ანუ იცოდა ტიპმა, რომ აქ იყო მღვიმე და მე არის აქ ქუთაისში კლუბი თეთრმული, აი თვალსაჩინო წარმომადგენლები აგერ. კანიონი გინდა, მღვიმეები გინდა აგერ. ბიჭო, ჭამასმა დალევა. ჭამასმა დალევა, გულაობა ქუთაისში ახანა ყო. ხო? არ გამომდის რა ვქნა. ხო და აქ უნიკალური არის ეს და აი რატო უნიკალური შენ თქვი რა? ადგილზე ხوار ნახოთ ეგ და იქ ხო? იქაც ვიტყვით, მაგრამ ეხლა უნიკალურია იმის გამო, რომ შემდეგ უკვე ეს ნაგვენთი ფორმები რო აღმოვაჩინეთ, კონტაქტი ქონდა სხვადასხვა მეცნიერებთან, ერთ-ერთი იყო National Geographic-ის ჯგუფი და მსგავსი ფორმები, ეს ბურთები რაც არის. სტალაგმიტები? არა, სტალაგმიტები არა, სტალაგმიტები. სტალაქტიტი, სტალაგმიტი. სტალაგნატები კიდეც აღია. სტალაგნატი. სტალაგლიტი. მერე. ესე კიდე? მიდი. სტალა? სტალაქტიტები. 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 ტიტები ამოსული. მიდები. გააგძლე რა ეს ამოიჭრება მაინც. ანუ ესეთი ნაღვენთი ფორმები, ეს ბურთის ფორმები რაც არის, მსოფლიოში არის ძალიან პატარა ზომის, ამ ზომის არსად არ არის. ანუ დიდი ბურთებია რა, ანუ. და რამდენი წელი ეს იდეაში ფორმირებოდა ჭირდა რომ? ძალიან დიდი ხნის ავია. დედამიწაა რა. რამოდენიმე 1000 წლეული რა. აი, სულები არის შიგნით. სულები არის. გააჩნია ვინ შედის. მოკლედ, თელ მუღამი აქაურობის არის, აი ეს რგვალი ნაღვენთები რა. აი, წავედი, ძამბებს ვაკეთებ დღეს. მე? მოვიდი. კარგი, მიდი. რას უნდა მოუფრთხილდეთ? მუხლები, იმიტომ რომ ზოგან ძალიან დაბალი ადგილია და გვიწევს ფორთხვა და ხერხემალი. ჩაფხუც არ ვიხდით არავითარ შემთხვევაში. ინუც. მზად ხარ ფორთხვისთვის? ადე წავედი. მაინც და მაინც კარგი აზრი არა, მიწის ქვეშ ჩასვლა დროზე ადრე. წამო. იუმორი იყო, ხო ეს? შევის იუმორზე ლაპარაკი. ჩამო, ჩამო. წელს და მოხს ხო? აქცე ვერ თამაშობთ ა? რა თოკზე წამოდი კაცო, ნაბიჯები გადმოდი. გაიარე მას უჩვენებ. გამოიწერეთ ნიმცას არხი, იმიტომ რომ დამიჯერეთ, თქვენზე იქნება ჩემი კისის მოტახის ცოდვა. არ და кай კონდენტი გვაქვს მართლა. და ძალიან ბევრი უყურებ. ძად ძადი. საკაცმა უყურა. და 60000-დან უნდა გამოგვიწეროთ. ხო кайია ჩვენი გამოშვებების ხურვა. ხო, ძაბი, ყარ ადგილას თქვი ეგ საკაცები, იმიტომ რომ ეს იმე არც ისე საიმედო. იქ უნდა უძრო ძევით ხედავ? რა? ხო, იქ აი. კარგად. როგორ ჩვენი ფეხებით? ხო. ჩვენი ფეხებით ეგ ამბავი არ გამოვა. აბა ჩვენი ფეხებით ვერ ახონდა. აი აქედან აი ესე აი ტკაპ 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 ტკაპ. არა, ეს სულები არის. აი ხა ნახოთ თუ ისე სულები. შო, დაცული ხარ. აა, პამპერსი გვენახე? აა, დაიიყო. გიო, ეხა რა ხდება? ეს არის ის ადგილის სადამე დაწმოდიოდნენ, სადაც ხალხი წოდნენ იმე იყო, დასასრული და შემდეგ ნახე და იქ გასაძრო. ეხა მოგვიწევს რომ გავატრავერსოთ ესე რომ ვთქვა და შემდეგ ნაწილში გადავიდეთ.
დაცები უნდა მოამზადოთ. ოკი. აქ არის ხო დარტყმული სტანციები? აა, ეგერ ხო. ჩვენ ჩამოვედით, ნახევარი გზა გავიარეთ და ნიკას ახლა გაახსენდა, რომ თურმე GoPro time-lapse-ზე იყო დაყენებული. და ხო ის გარეთ იყო დატო. იპოვე? კი, გადაიბია, მარტო შეგამოგიშვიცო. ხუთი კაცი ვართ მურადის მღვიმეში. რაღაცა დავლიეთ. ერთი ცოტალი შემოხედე. მე შემოხედე მე. აი სადაა? ნიმუცო თოკზე კიდიხარ. თოკი დაგა. აი ნახე დაფიქრე თოკი. ხედა დაიფიქრა. ეხა ნახე შემოხედე. ხოჩა. ესე იგი ნიმუცამ გაჩუმდიო, შენ ხმა რა მოიღო და აქტიურად გამოწევა არის ეს ჩემთვის. აი ერთ საქმომ დადგა მარცხენა დადგი ხლა მარჯვენა ფეხი გადაიტანე აი ნიკასთან ცოტა მოშო ნიკას მიდგას მე წავალ ნინოს და ხმას აღარ ამოვიღებ ვაფშე აღარ გელაპარებ დი მიდი აი ეს ყოჩა ხო სიო და დი სადმე ხო დასაკეთე ხალხი ამ დროს ამას უყურებ გამოიწერე ნინცას აბსენსა მე კაი კაი მომავალი უმოცა და ხარწამულიო როგორ შეიძლება რომ დაძლიო, როცა გეშინია იმას რომ დაძლიო, ისა ყველაზე მაგარად შეგძლიათ, ხო? ეს პერფექტია, დაძლიო, მარჯვენა გადაიტანე ხა. ოპერაცია მიმდინარეობს. ნინოცას გადმოს სოცების. ნინოცა, ყოჩა ხნინოც. ეგრე. ხა. ზეკო, მარჯვენა გადაიტანე ხა, იუსტან ბოლომდე მარჯვენა ფეხი წაიღე. აი ეს. ეგა, არ გაგიშვებს ნინოც, კარგად. ზემოთ კიდე თქვენს ხელით, ზემოთ. აი, სიო. სიო. თოგზე ხო? შენ თქვი. არ იქით უნდა თავთან დაფტება იმაზე. დაიშენო, არაფერი არ არის. ხუბე. ჩამოკვაშია. იგი შეიძლება აკაო. ჩამოხი, ხოლმე შეხედე. ნინოც. ნინუცა ნინუცა შო შო ეხა გინდოდეს მაინც ვერ ჩავარდო ისველი არაფერი არ ჩა რა გჭირს საშუალო შო დიდი შენი დააკეთე და შეიძლება შო ეხა მარიშ გადმო მორჩა ესეთი აღარ არის წავიდე ნინუცა დაგილო წა წა მიუხედავთ იმისა რომ ნინუცა ძალიან ეშინია რამხელა მე ვისყოფა არის საჭირო იმისთვის რომ ესეც შიში მაინც გააკეთო ის რასაც ნიმუცა აკეთებს. Всё, ваше. Кай, მოგისმინეთ. მართლა ძალიან მაგარ რაღაცა საქმე. ხილათ ახლა თავი არა. დაციედი. საჭე იყო. Всё. ადე კი ხფეგზე. Всё. ქმოთაგა ცოტა ფერს ეს არის. ყველაზე რთული მონაკვეთი დაძლეულია. და ეხლა გავალთ უკვე ნელა სიღრმეში. მოდი, გადამშვენიერდეთ. ამ ჯრები.
მან დადე ხოლმე. გამძვერი ჩემს ქვეშ. და შენ ხო იკავძრო ავად ხო არა ხარ? ა გაძვერი ჩემ ქვეშ რა. გაძვრები შენ ქვეშ. შენ გაძვერი ჩემ ქვეშ თუ кайია. ბეტონო მოცმეთი დაჯექი მყარა. ნახე ფეხი მოსინდა და დაიწყო ფონელი ლოძრო. ნელა არიჩქა რომ აი ეს ხახუნებს ის. Всё, გადმოდი. ოჩახ. ოპა. ოჩახი ხა. მე ხელს არ მომდი. მომეხე. აი ეს. აა. ალო, ლაი უნიკალურია ეს რა ქვია? სტალაქტიტები. სტალაქტიტები. ჩემთვის იცი როგორი ლოვის ფორმაა. იგონება ბუთქუჩა ცხრები არიან. ჩაყოლობით. არ ვიცი რა თქო, ძალიან ძნაური ხა წარმოიდგინე, რასაც უყურებ. ძალიან ბევრი 1000 წლის განმავლობაში ფორმირდებოდა. და მე რაზე ვფიქრობდი, იცი რა? წარმოიდგინე ამ ღუმში რა ცოტა ადამიანი არის ნამყოფი და რა იშვიათია რომ ისეთ ადგილას მოხვდე სადაც ძალიან ცოტა ადამიანი ნამყოფი და აი ესეთი რაღაცა რომ ნახო თელზე დამიწაზე უნდა იყოს საქართველოსი მურადის ფორმაში მარტო ჩვენ გვაქვს ესეთი პატარა ცხრები ეს ფორმები არის ის რის გამოთაც ეს ღუმი არის უნიკალური ესეთ ფორმები სოფლიოში ამ ზომის მითუმეტეს არ არის, არსაც არ არის, არის ძალიან პატარა. და ამ რაოდენობით მითუმეტეს რა. ამის ჩამოყალიბების ისტორია კიდე ცალკე თემა არის. წყალი მუშაობდა ძირითადად. ანუ ზემოთ ბურთის თავზე სწორი ადგილები რაც არის აი ეს პოლაკივით. აჰა. მაგდონემდე ვიდიოდა სულ წყალი. იმის ზემოთ აღარ ადიოდა. ადიოდა, მაგრამ ის ხშირად არ არის ესე რომ ვთქვა. წვიმების სეზონზე, თოვლისნობის სეზონზე ადიოდა ინდონეზე, ნივთიერებებს ტოვებდა სტალაქტიტზე და მიიღო ბურთის ფორმა და ეგ არის მთელი მექანიკა და რა ვთქვი ფიზიკა ამ ფორმების ჩამოყალიბების. ნინუც მაკიაჟი გაქვს კიდე? მარტო წვიმი წაიღო, საწერეთ ახლა დამშვიდობებაო და მიხიარეს მის მესამე გული ის რა ქვია, ღვიმედან ცოცხალი არ გავალ დამშვიდობება არ გიღირცებათ. ჯერ გავიდეთ ცოცხალი, მე ნახონდის. და იქნებ მივასწროთ ზის ჩასვას 9 ჯვერზე, ხო? ხო. ტიკა. ხო. ეხლა რა ხდება? რა ხდება და რა შოუ? რა მინუსის ასოსაც გაუჭიდა ცოტა. თო გიონ გადაწყვეტა და უშოს დულფერდ, უფრო მალე იქნება. ეხლა რასაც პანიკა შეოდეს, ხოლმე იქნება და გიო უშვით რა და იზი კაჭირო გინდა თუ არა მე ტრავერს გავაკეთებ, მაგრამ საჭი დაერხეო რა. იო ესე ამბობს, ახლა გიო ამბობს, ესე იგი ეგრეა. და იქნებ მზის ჩასვლასაც მივასწროთ და მაგითო ჩქარობთ. თუ მიუსწარით, ძალიან მაგარი, თუ არ მიუსწარით, სულ კარგად მეყოლეთ. აჰა, ვალი მოიხადა. მიდი, სო! ეგა, დაგეჭი, მოისმინე, ეხა თენ შემიძლია წერეს გავშვა, იმიტომ რომ იკან წერეს. წერეს გავშვა. ყველაზე დაგეჭი, მოისმინე დროს. ხელი გავშვა, წერეს იქ, ხელი მომიწე წერეს, რო რა წერეს. ხელი გავშვა, ეგრე დაიო, სო. აუ, სო. Stop!
გააკეთე თორემ მე და ბაშო დიდე კი აი მე რა დავა ნინო წოჩა წოჩა სამშვიდობოს ვართ ბრავო აი რა მაგარია რა ის და კი ანუ ვიდეგი რა ამ მოვიდა პრობლემა. აუ ხინკალი ამჟამად. ყველა ბლოგი ამით რატომ თავდება? თავიდან? აი ქვიყავი და ჩვენი გვერდი უნდა გამოიწერო. და კიდევ აუცილებლად ცადე და ყოველთვის გააკეთეთ ის, რაც არის თქვენი ყოველთვის ცადეთი შეფეთ და ძლევთ და გაგხვდეთ კომფორტის ზონიდან. იმიტომ რომ ყოველთვის ახალისა და საინტერესო ამბები სწორედ იქნება. გამოვიწეთ. რამაზები გოხდე ჩვენს პამპერსებში. ყველა. თქვით იგივე ვარ. ხელებს წამოვანდეთ. ყალი მაქვს წამოღებული. ანუ რა დღეში ვართ ხელებს წამოვანდა. 200 მეტრი მიწის ქვეშ. ხვდები სად იყავი რა სიგნალზე ჩასული. სიგნალი აქვს 800 მეტრი ისე. 800 მეტრი. ყავთ და ახლა 800 მეტრი ახლა. ოჩო ხმიმც მაგარი. საპონი გინდა? კი. მართლა. შეკიდე მაგარი ამტენი ხარო? ჩემი სტერიკებს უძლებ. ვეღარ უძლებ. ვეღარ უძლებ. სასწაული იმი. ჯადოსნური წის ჩასვლა ხეებზე არის. ზის ხივები შერჩენილი და ეხო ვცდილობ 9 ჯვარის 60-ზე ასვლას. ხო ეგება მიუსროთ რამეს. ნახოთ აბა. ცოტა კი დავიღალეთ. მაგრამ უი, კი მიუსწრებთ. შუდაბათ. აქედან უკვე შეიძლება. 9 ჯვარი არის იმერეთში ყველაზე მაღალ წერტილს აშენებული ეკლესია. აბობენ დაბლა სოფელში, ბავშვები უგუპებოდნენ და კითხეს ჭკვიან კაცს, რომ სად შეიძლება, რა შეიძლება გავაკეთოთ და უთხრა, რომ აი ყველაზე მაღალ წერტილში აშენეთ ეკლესია. ხოდა მას შემდეგ ბავშვები არ იღუპებიან. აქ 9 ჯვარია. ნუ ლეგენდა ასეთია. ეკლესია აშენეთ და 9 ჯვარი დადგითო. აშენეთ 9 ჯვარი დადგითო საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი